მანქანის მართვის სკოლა, იურიდიული სკოლა და კიდევ რა ჩამოთვლის რამდენი სკოლაა ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ დაგვერწმუნეთ, ასტროლოგიის და პარაფსიქოლოგიის სკოლა ნამდვილად სიახლეა. თან იმ დროს, როდესაც ასტროლოგია ასეთი აქტუალური და მოდურია, რესტორან ქართულში სწორედ ამ უკანასკნელის პრეზენტაცია მოეწყო. დღეს იქნება ასტროპარაფსიქოლოგიური სკოლა, სადაც ხელმძღვანელი ვიქნები მე, პირადად ანა ლენორმანი, ია დოლიძესთან ერთად. ამ ასტროპაროფსიქოლოგიურ სკოლაში რა შევისავლით ჩვენა? გარდა იმისა, რომ შეისავლება ასტროლოგია, შეისავლება ეთიკა, კულტურა, ადამიანის სიყვარული. მე მინდა ვაჩვენო ყოველივე ასტროპაროფსიქოლოგს, რომ ასტროლოგია მარტო არ არის ასტროლოგია. ასტროლოგია ეს არის ეზოთერიული კუთხე, სადაც ყველაფერი ინიშნება სიყვარული ღმერთთან, სიყვარული ბუნებასთან, სიყვარული ადამიანთან. ჩემი დამოკიდებულება ამ ბოლო პერიოდში ძალიან ისეთია, მაინტერესებს მოკლედ ძალიან ასტროლოგია. სიმართლე გითხრა, ეხლა რომ გითხრა, რომ რაღაც დავდივარ ხომ ხშირად ასტროლოგებთან, რომ რაღაცა ჩემი პირადი ჰოროსკოპები გამოვიკვლიო ნაკლებად, მაგრამ რაღაცა აი ტელევიზიით არის თუ რაღაც ჟურნალშია თუ რაღაც, ყოველთვის მაინტერესებს და ვკითხულობ ხოლმე. რაც შეეხება ესეთ სკოლას, ალბათ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვისაც ეს ძალიან საინტერესოა, აინტერესებთ ამ ყველაფრის სწავლა და რატომაც არა ძალიან კარგია. საღამოს მესვეურებმა ასტროლოგიის სკოლის გახსნა არიკმარეს და მასთან ერთად იურიდიული კომპანიის ვექილის პრეზენტაციაც გამართეს. ასტროლოგიური და იურიდიული კონსულტაციები კი გაერთიანეს. დღეს არის იურისტთა ჯგუფი ვექილის პრეზენტაცია. იურისტთა ჯგუფი ვექილი გახლავთ იურიდიული კომპანია, რომელიც მაღალკვალიფიციო იურისტებით არის შემდგარი. საღამოს წამყვანი მომღერალი ნუგზარ კვაშალი გახლდათ. გახსნის ღონისძიებაში კიდევ არაერთი ცნობილი სახე, მათ შორის ახლად გამომცხვარი დედიკო ვერიკო ტურაშვილი და ილუზიონისტი ზურა ვადაჭკორია ჩაერთნენ. პრეზენტაციაში მონაწილეობა ასევე სამოდელო სტუდია „გრაციამ“ მიიღო და დამსწრე საზოგადოებას ზამთრის კოლექცია წარუდგინა. მოწვეული ვარ პარაფსიქოლოგთა სკოლის გახსნაზე, მოხარული ვარ ამ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის. კოლექცია ძირითადად ჩემი შედგება საზამთრო კოლექცია, უფრო შემოდგომა ზამთრის, ბეწვეულის, მაქვს კოქტეილის კაბებით. მოკლედ, ვინც ჯერ კიდევ ფიქრობთ და ამ მეცნიერებით ხართ დაინტერესებული, ან უბრალოდ პროფესიონალების რჩევები გჭირდებათ, დაგვერწმუნეთ, რომ გვიანი არასდროსაა. მით უმეტეს, რომ აღმაშენებლის 55 ნომერში ასტროლოგიის სკოლის კარი თქვენთვის უკვე ღიაა.